Grigol Ivanishvili ki Gushin tsqaldobos sakrebulos xdomaze daakaves. Sus imas rogorc uqva gitkharit qrtamis aghebas edaveba. Makis rayonis gamgeblis moadgilis mskavsat masats 11-dan 15 tslamde vadi tavisuflebis aghqveta emukreba. Da am daakavebtan daakavshirebit meriashi gaketta kommentari romelsats pirdapir etershi ktavasobt. Ძალიან ცუდია, რომ ყველამ კიდევ ვერ გაიგო არსებობს რაღაცები, რის გაკეთებაც არ შეიძლება და უფრო მეტიც არ შეიძლება კი არა ჩვენ არ დაუშვებთ ამას, ეს ერთი. Და თუ გავიხსენებთ იანვარში ამ წლის დასაწყისში პირველივე სხდომაზე მერმა გააკეთა ამაზე განცხადება და გავრთხილება მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით, რომ ყოფილიყვნენ ფრთხილად და ვინც ეს განცხადება გაატარა ესე მარტივად და ამის მიუხედავად მიიღო გადაწყვეტილება კორუფციაში ჩართვაზე, რა თქმა უნდა, მიეცემა შესაბამისი პასუხი. მინდა რომ ყველა თანამშრომელმა, ვინც კი მუშაობს მუნიციპალიტეტში, მიიღოს გაფრთხილება, ვისაც კი ასეთი რამ თავში გაუფიქრებია, მოყვებით ბოლომდე და აუცილებლად დაადგებიან იგივე გზას, როგორ გზასაც ადგანან კორუფციაში ჩართული ადამიანები. ეს კონკრეტული შემთხვევა არ იყო დაკავშირებული მის მოღვაწეობასთან თბილისის მუნიციპალიტეტში.